რაც უსინათლოთა კავშირის შენობაში 3 უსინათლო შიმშილობს. ესენი არიან გიორგი ენუქიძე, ლელა და ცირა ვეფხვაძეები. მათი შიმშილობის მიზეზებზე და მოთხოვნებზე ცოტა უფრო მოგვიანებით ვისაუბრებ ამ ლაივში, მანამდე კი დავიწყებ ზოგადად უსინათლოთა კავშირში შექმნილი ვითარებით. ეს ორგანიზაცია 1926 წელს დაფუძნდა, ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდში კი არა და მის ამოსავალ პერიოდში, დასაწყისში შეიძლება ითქვას. ცხოვრებელი შენობები, სხვადასხვა საწარმოები, სადაც დასაქმებული ყავდათ უსინათლოები, დაახლოებით ის, რასაც ჩვენ დღეს სოციალურ საწარმოებს ვეძახით. უსინათლოთა სკოლას რომ ამთავრებდა ადამიანი, მას თავაზობდნენ ფონიჭალაში, ანუ კომპაქტურ დასახლებაში საცხოვრებელს. და ეს არ იყო, რა თქმა უნდა, იზოლებითი დასახლება, მას ის იქნებოდა თავის თანასკოლელებთან ერთად, ექნებოდა სამსახური, ფაქტობრივად კავშირს გარეთ ადამიანებს არ ასაქმებდნენ მაშინ. და ალბათ თითზე ჩამოსათვლელი იქნებიან უსინათლოები, რომლებიც მუშაობდნენ კავშირს გარეთ. ერთ-ერთი ვიცი და ის ამბობს, რომ მე ერთადერთი ვიყავი იმ პერიოდში. ამიტომ ამბობ ამას. და ეუბნებოდნენ, რომ ყველაფერი იქ მისაწვდომი იქნებოდა მათთვის, ექნებოდათ მეგობრული გარემო და ასე შემდეგ. 90-იან წლებში სახელმწიფომ პრივატიზაციით გადასცა ეს ქონება უსინათლოთა კავშირს, უკვე როგორც არასამთავრობო ორგანიზაციას, ამ ფორმით დაფუძნდა ის, დღეს არასამთავრობო ორგანიზაცია. რა იყო ინტერესი, ხო? რა იყო მიზანი სახელმწიფოს მიერ ამ ქონების პრივატიზაციით კავშირისთვის გადაცემის? ალბათ წესით ის, რომ უსინათლოთა ინტერესების დაცვა გაეგრძელებინა და უსინათლოთა უფლებებიც დაეცვა. თუმცა ისევე როგორც ძალიან ბევრ საინვესტიციო კონტრაქტში, რომელიც საქართველოში იდება და სხვადასხვა მიწებს რომ გადასცემენ ხოლმე სიმბოლურ ფასად, არც ამ შემთხვევაში დაუდო სახელმწიფომ წინაპირობად რაიმე მაგალითად რომ უნდა ყოფილიყო კავშირში შიდა დემოკრატია უზრუნველყოფილი. არანაირი მსგავსი მოთხოვნა არ ყოფილა. 2000-იანების დასაწყისში კავშირის თავმჯდომარედ მოვიდა რევაზ მაისურაძე, რომელიც ორი ვადით იყო მაშინ თავმჯდომარე, შემდეგ უკვე როდესაც წესდებით მას მესამე ვადით ესე გადაბმულად ზედიზედ არ შეეძლო რომ კენჭი ეყარა, ამიტომ მოადგილედ დაუდგა სხვა ადამიანს. 2016 წელს კვლავ აირჩიეს რევაზ მაისურაძე და 2021 წლამდე ის იყო 2021 წლის სექტემბრამდე ის იყო თავმჯდომარე. შემდეგ კი აირჩიეს ახალი თავმჯდომარე, ხოლო რევაზ მაისურაძე დარჩა გამგეობის წევრი და ასევე ფინანსური მრჩეველი. კავშირიდან არ წასულა, როგორც ხედავთ, უკვე 20 წელზე მეტია ეს ადამიანი არის კავშირში ძალაუფლების მქონე. წლების განმავლობაში ის თავის გარშემო მყოფებს არწმუნებდა, რომ არიან ერთი ოჯახი, რომ რა საჭიროა კანონებში ჩაკირკიტება, რა საჭიროა ამდენი ჩაბულბულება წესდებაში, იმაში, ამაში. ადუნებდა ერთგვარად ყველას ყურადღებას. ეს ადამიანებიც ენდობოდნენ მას პირადად, რადგან იყვნენ თანასკოლელები, არ ვიცი, კლასელები და ასე ენდობოდნენ, ამბობდნენ, რომ ჩვენ ვერ ვერკვევით ეკონომიკაში, ვერ ვერკვევით სამართალში და ის ამას ძალიან კარგად იყენებდა. და ჩვენი წესდება არის საკმაოდ არადემოკრატიული, საუბარი არის 3000 წევრიან ორგანიზაციაზე, 3000-ზე მეტი წევრი ყავს დღესდღეობით უსინათლოთა კავშირს. თუმცა ამ რიგით წევრებს არაფრის უფლება არ გვაქვს, შეიძლება ითქვას. ჩვენ ვერ ვირჩევთ, ყველაზე მარტივია, ჩვენ ვერ ვირჩევთ ორგანიზაციის თავმჯდომარეს. ამის გარდა თავმჯდომარეს ირჩევენ დელეგატები. ეს არის დღესდღეობით 58 ადამიანი. თუმცა დელეგატების რაოდენობაც ან ის წესი თუ როგორ უნდა განისაზღვროს დელეგატების რაოდენობა არ არის გაწერილი წესდებაში. ყოველი არჩევნების წინ, თავმჯდომარის არჩევნების, რაც ხდება 5 წელიწადში ერთხელ, გამგეობა იკრიბება და გამგეობა ასევე აირჩევა დელეგატებიდან. 48, ანუ დღესდღეობით მაგალითად ყავს 48 დელეგატი და გამგეობის 7 წევრი. და ამ 48 დელეგატიდან არიან ესენი არჩეულები. ეს გამგეობა ან მის მიერ განსაზღვრული დავუშვათ კომისია წყვეტს თუ რამდენი უნდა იყოს დელეგატი.
ან მაგალითად რამდენ ადამიანზე ერთი დელეგატი უნდა მოდიოდეს, რამდენ წევრზე ერთი. სამართლებრივად მაგალითად კავშირმა რომ გამგეობამ რომ მოინდომოს და ნახოს რომ რომელიმე ფილიალი არის ოპოზიციურად განწყობილი, მას შეუძლია თქვას რომ კი ბატონო ძალიან ბევრი წევრი გყავთ, მაგრამ თქვენგან იყოს მხოლოდ ერთი დელეგატი მაგალითად. მიუხედავად იმისა რომ თქვათ გყავდეს ბევრი წევრი. ანუ თვითონ გამგეობა განსაზღვრავს დელეგატების რაოდენობას, რომლებმაც შემდეგ უნდა აირჩიონ გამგეობა და თავმჯდომარე. ასევე არ გვაქვს გაწერილი ვის აქვს უფლება წესდებაში ცვლილების შეტანის. კიდევ ბევრი რამე არ არის გაწერილი, მაგალითად, როგორ შეიძლება გამოუცხადოთ უნდობლობა ან თავმჯდომარეს, ან ფილიალის თავმჯდომარეს, ან როგორ შეიძლება გამოვიწვიოთ დელეგატი. ესეც არ წერია, დელეგატის გამოწვევის მექანიზმი. თავმჯდომარის წერია უბრალოდ რომ ყრილობას შეუძლია ვადამდე გადაირჩიოს, კავშირის თავმჯდომარის. ასევე არ არის წევრის გარიცხვის რაიმე დამცავი მექანიზმები. ანუ დღეს 48 დელეგატს შეუძლია გარიცხოს 2-3 კაცი თავისი ნებით. ასევე ამ 48 დელეგატზე არის კავშირის ლიკვიდაცია, რეორგანიზაცია, მათი უმრავლესობა, რო წარმოვიდგინოთ, არიან კავშირში დასაქმებულები, ადამიანები, რომლებიც წარმოიდგინეთ, რომ ჯერ, ესე იგი, ყრილობაზე უნდა შეაფასონ კავშირის მუშაობა, თავმჯდომარის, მოადგილის, სხვადასხვა დაწესებულებების და კავშირის გარეთ არიან ამ ვერტიკალში, ანუ კავშირის გარეთ თავმჯდომარე არის მათი უფროსი, ან არაპირდაპირ მაინც აქვს მათზე ზეგავლენა. ამ სიტუაციაში და ამ სიტუაციით მოვედით აქამდე. ამ დროს ძალიან ხშირად ისმის კითხვა, რატომ არ შეგიძლიათ ვისაც გაქვთ განსხვავებული აზრი, ხო, ერთსაც ვიტყვი კიდევ, რომ დელეგატებზე ზემოქმედება არის საკმაოდ ხშირი შემთხვევა და კავშირის წევრებზეც, რიგით წევრებზეც, როდესაც ვიღაცას არ ჭირდება და არ აწყობს. მე შარშან ვიყრიდი კენჭის თავმჯდომარეობაზე და პირადად მეც მათ შორის მეუბნებოდნენ დელეგატები პირად საუბრებში, რომ ხო აი რა ვიცი, რა ვქნა, როგორც უფროსი იტყვის, ისე იქნება. წელს ვაგროვებთ ხელმოწერებს, რომ შევიდეს წესდებაში ცვლილება, რომლითაც წევრები შეძლებენ თავმჯდომარე პირდაპირ წესით თვითონ აირჩიონ დელეგატების გარეშე. ხო, ერთსაც დავამატებ, რომ დელეგატები წევრების წინაშე პასუხს არ აგებენ თუ ვის აირჩევენ. აი მაგალითად, შეიძლება მე და რიგით წევრებს მაგალითად უნდოდეთ A კანდიდატი, ხოლო დელეგატებს უნდათ B კანდიდატის არჩევა და მისცემენ ამ B კანდიდატს ხმას და საერთოდ ვერავინ ვერანაირ პრეტენზიას ვერ გამოუთქვამს. დელეგატები არიან პასუხისმგებელი კავშირის წევრების წინაშეც გარკვეულწილად. თუმცა მათ გადაწყვეტილების მისაღებად არ მიეწოდებათ საკმარისი ინფორმაცია. მაგალითად, წარმოიდგინეთ, რომ ფინანსური ანგარიში წლიური საქმიანობის, რომელიც არის ციფრებით გაჯერებული, დელეგატებს არ მიეწოდებათ წინასწარ. იმას უკითხავენ იქვე ადგილზე. ეხლა წარმოიდგინეთ ნამგზავრები ადამიანები, რომლებიც ჩამოვიდნენ ერთი დღით და რომლებსაც რა თქმა უნდა იღლებიან და უნდათ რომ ჩქარა სახლში წავიდნენ. და მთელი ყრილობის ძალიან დიდი დრო მიაქვს უბრალოდ ამის წაკითხვას. კითხვების დასასმელად და მოსამზადებლად მათ ფაქტობრივად დრო არ აქვთ. და მე თვითონაც შევსწრები ვარ ყრილობებზე, როდესაც რაღაც კითხვის და განხილვა გვინდოდა სიღრმისეული, დელეგატები ჩვენ გვაჩერებდნენ, რა დროს ეგ არის, ხალხო გაგვიშვით სახლში დავიღალეთ, წავიდეთ, დავლიოთ, ვიქეიფოთ და სხვადასხვა მსგავსი ტერმინები. მე როგორც რიგით წევრს არანაირად არ გამიჩნდა იმის განცდა, რომ დელეგატების დიდი ნაწილი, მოდი ასე ვთქვათ, იცავს იქ ჩემს უფლებებს და ინტერესებს, როგორც ორგანიზაციის წევრის. ხო, და ეხლა ჩვენ ესე რო ვაგროვებთ ამ პირდაპირ წესით არჩევის ხელმოწერებს, ყოველი მხრიდან მესმის, რომ ფილიალების თავმჯდომარეები და სხვადასხვა თანამშრომლები ურეკავენ და თხოვენ წევრებს, რომ ხელი მოაწერონ, რომ არ ემხრობიან თავმჯდომარის პირდაპირ წესით არჩევას. ეხლა ისმის კითხვა, ვისაც არ უნდა მაგალითად ხმის მიცემა არჩევნებში. მას ხომ ეს ისედაც შეიძლება. ჩემი მიერ შემუშავებული პროექტით კავშირის თავმჯდომარეს აირჩევენ ფილიალების კრებებზე, რაც ნიშნავს, რომ თბილისში არ მოუწევთ ჩამოსვლა არანაირი ხარჯით და არც თავისი და არც სხვისი ხარჯით, არც კავშირის, ამიტომ არანაირი ფინანსური ტვირთი კავშირს ამის გამო არ დაეკისრება. ხო და
აირჩევენ ის ადამიანები, რომლებიც მიდიან ფილიალის კრებაზე, რომლებიც ჯამში რო შევკრიბოთ 15-ვე ფილიალში არის რამდენიმე ასეული ადამიანი. ეხლა რა არის უფრო დემოკრატია, როცა 48 ადამიანი ირჩევს თავმჯდომარეს თუ როცა სიტყვაზე 500 ადამიანი ირჩევს თავმჯდომარეს. რაც უფრო მეტი ადამიანია, მით უფრო დემოკრატიულია წესით. ანუ ვისაც არ ენდომება ხმის მიცემა, ის არ მივა და არ მისცემს ხმას, ხოლო ვისაც ენდომება, ის ადამიანები მივლენ და შეეძებათ ექნებათ ამის უფლება. რომ წარმოვიდგინოთ, მხოლოდ ჩემს ფილიალში შარშან 2021 წლის გაზაფხულზე დელეგატობაზე კენჭი იყარა 15 ადამიანმა, არადა კვოტა გქონდა მხოლოდ 6. ანუ 9 ადამიანს მინიმუმ, ვისაც უნდოდა ნამდვილად, რომ არჩევნებში მიეღოთ მონაწილეობა, წაერთვა ამის უფლება. რატომ და თითქმის ყველა ფილიალში დელეგატობის კანდიდატების რაოდენობა აჭარბებდა კვოტას. რაც ნიშნავს, რომ ადამიანები არიან აქტიურები და ადამიანებს უნდათ, რომ იყვნენ უფრო აქტიურები, მაგრამ დღევანდელი წესდება ამის შესაძლებლობას მათ არ აძლევს. და კიდევ უფრო მეტი გახდებოდა აქტიური, როდესაც ნახავდა, რომ მათ აქვთ უფლება. ისიც გამიგია თავმჯდომარეებისგან, რომ ეკითხებიან, რომ ფილიალში რო არჩევნებია, მე რა უნდა გავაკეთო, ჩვენ თავმჯდომარეს ვირჩევთ თუ ვის ვირჩევთ და რომ იგებენ, რომ თავმჯდომარეს კავშირის თავმჯდომარეს კი არა, უბრალოდ დელეგატებს ირჩევენ, აღარ მიდიან. ხო და აი ამ პროცესში ძალიან ბევრი ესე ხელმომწერებთან თურმე რეკავენ და უბნებიან, რომ ხარი არ დაუჭიოთ ამ ინიციატივას. პირადად ჩემზეც იყო ზეწოლის მცდელობები, რაც არის ყოვლად ამაზრზენი და ყოვლად მიუღებელი ფორმით. ეხლა შესაძლებელია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებში ეს პრობლემა არ დგას. იმიტომ რომ სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს რო შევხედავთ, იქ იცვლება მმართველობა. მაგრამ ჩვენს კავშირში არის ერთმმართველობა, არის არაფორმალური მმართველობა და არის ჩრდილოვანი მმართველობა. მე ამაზეც ვისაუბრებ ეხლა ცოტა ხანში, თუ რატომ? იმიტომ რომ და რატომ გამოდის, რომ რეზო მაისურაძე მაინც თითქმის ისევ იღებს გადაწყვეტილებებს. თუმცა გვყავს სხვა თავმჯდომარე. პირველ რიგში ეს გამოიხატება, რა თქმა უნდა, არაერთი ფაქტით, არამედ ბევრი სხვადასხვა ფაქტით ერთობლიობაში ეს გვაძლევს ამის თქმის საშუალებას. ასე მაგალითად, ჩემ ფილიალში, რომელიც არის პირველი ფილიალი, როდესაც მე ვცადე ლაპარაკი იმაზე, რომ რატომ იყო კარგი ეს პირდაპირი არჩევით, თავმჯდომარის პირდაპირი არჩევა, რევაზ მაისურაძემ დაიწყო ჩემი შეწყვეტინება, ჩემთან პოლემიკაში შესვლა, არადა ის იყო ამ კრების თავმჯდომარე. სხვათა შორის ესეც ძალიან საინტერესო, რომ ფილიალის თავმჯდომარემ როგორც კი კრება დაიწყო, ეგრევე რეზო მაისურაძე წარადგინა კრების თავმჯდომარეობის კანდიდატად. და ნუ ყველა მაწია ხელი და დაეთანხმა ამას. ანუ თავმჯდომარის ფილიალისას არც უფიქრია, რომ თვითონ შეუძლია კრების წაყვანა. პარლამენტში როდესაც ვიყავით ხელმოწერების კანონთან დაკავშირებით, უსამართლოთა კავშირიდან იყო თავმჯდომარე და ასე იყო რევაზ მაისურაძე და არა გამგეობის სხვა რომელიმე წევრი. ხომ შეიძლებოდა შემთხვევით, რომ სხვა ყოფილიყო, მაგრამ არა. ასევე, როდესაც ზუსტად გიორგი ენუქიძე, ლელა და ცირა ვებხვაძეები ითხოვდნენ, რომ და თხოვდნენ პრემიერ-მინისტრის მრჩეველს ადამიანის უფლებებში ნიკო თათულაშვილს, რომ შეხვედროდა უსამართლოთა კავშირს, უსამართლოთა კავშირიდან ნიკო თათულაშვილს შეხვდა რევაზ მაისურაძე და არც კი გაიყოლა თან თავმჯდომარე. ყოველივე ეს და კიდევ სხვა ბევრი ფაქტი მეტყველებს იმაზე, რომ დღესაც ის იღებს გადაწყვეტილებებს ძალიან ბევრ საკითხთან მიმართებაში. სხვათა შორის ხო მე გახლდით წელს საარჩევნო არა უკაცრავად წესდებაში ცვლილებების შემტანი კომისიის წევრი, რატომ საერთოდ დამნიშნეს იქ. მე ვიყავი ამ კომისიის წევრი სხვათა შორის 2017 წელსაც. იმიტომ შემომთავაზეს, რომ იცოდნენ, რომ მე ვიქნებოდი უმცირესობაში და მე მაინც არ მექნებოდა მხარდაჭერა. ასევე სამწუხაროდ ოქმები აი ამ კომისიის სხდომებისა და ზოგადად კომისიის სხდომების ოქმები კავშირში იწარმოება ძალიან ფორმალურად. რო ჩახედოთ, იქ არაფერი არ წერია თითქმის. ასე მაგალითად, აი ამ საწესდებო კომისიის ოქმებშიც ეწერა მხოლოდ რა წამოწია, თქვათ, ერთმა კომისიის წევრმა წამოწია 3 საკითხი, მეორე წევრმა წამოწია 1 საკითხი, აქედან ამ 4 საკითხიდან ერთი იყო უარყოფითი და დამტკიცებული,
რომელი საკითხები იყო, რას ეხებოდა, რომელი საკითხი უარყვეს, რა მიზნით, რა არგუმენტაცია, კომისიის რომელმა წევრმა რა თეზისი წამოაყენა, რა წინადადება, ვინ ამას რა უპასუხა, ეს ყველაფერი იქ არ ეწერა. და მე დავწერე ეს დეტალები, რაც რა თქმა უნდა მახსოვდა, ჯერ ძალიან გვიან თვეების შემდეგ და წერილობითი განცხადების მიმართვის შემდეგ გამომეგზავნა ეს ოქმი და ხა რაც მახსოვდა შევატანინებთ ხოლმე რომ დაეზუსტებინათ. იგივე იყო სხვათა შორის შარშანაც საარჩევნო კომისიის წევრი, როდესაც ვიყავი, ასევე ძალიან ფორმალისტურად იწერებოდა ოქმები და მე ზუსტად მაშინ ტყუილს არ ვიტყვი, უფრო ოპერატიულად მიგზავნიდნენ ამ ოქმებს და მე მალევე, ყველაფერი მახსოვდა და მალევე ვავსებდი, ვამატებდი კიდევ რა თემები განიხილა და ის მერე შექონდათ ამ ოქმებში. ამიტომ მე 2017 წელსაც წამოვაყენე სხვათა შორის ეს პირდაპირ არჩევის წესით საკითხი, რომელიც მაშინ სასაცილოდ არ იყო არავის. მე მინდა ვთქვა, რომ იმასთან შედარებით იმიტომ რომ უკვე 100-ზე მეტი ხელმოწერა გვაქვს და ხელმოწერები გროვდება, რაც არის ისტორიული შემთხვევა, მიუხედავად იმისა, რომ ვინც ამ ხელმოწერებს ვაგროვებთ, ჩვენ არ გვაქვს არანაირი რესურსი, არც ფინანსური, არც ესე ყველა წევრის საკონტაქტო მონაცემები არ გვაქვს, რომ ყველას დავურეკოთ და ვუთხრათ, არც თანამშრომლები არ ყავს, რომ ჩამოურეკოს ვინმემ და ასე შემდეგ. ამის მიუხედავად, რომ მიდის ფილიალების მიერ სამწუხაროდ ამ კავშირის წევრებთან ესე მუშაობა, რომ არ მისცენ ამ ინიციატივას ხმა არ დაუჭირონ მხარი. რაც შეეხება სხვა პროცესებს, რომლებიც ესე იგი კავშირში იმართება, რატომ არის ეს ყველაფერი ისეთი მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ როდესაც ჩვენ გარეთ ვცდილობთ კავშირის გარეთაც გარკვეული საკითხების წამოწევას, იქნება ეს ხელმოწერის კანონმდებლობის დახვეწვა უსინათლოების სასარგებლოდ და სხვა შეშემოპირებისაც მათ შორის. იქნება ეს ტაქტილური ბილიკები თუ ხელჯოხების, ასე ვთქვათ, პროგრამის დახვეწა თუ სხვა ნებისმიერი რამ. კავშირი ერთია რომ არ ლობირებს ამ საკითხებს ძალიან ხშირად საკმარისად აქტიურად, ან საერთოდ არ ლობირებს, მაგრამ მეორე ძალიან ხშირად ჩვენ გვიპირისპირდება ღიად და გმობს ჩვენს კრიტიკას. ასე მაგალითად დავით კვირილიანმა შეიტანა მთავრობის კანცელარიაში და თბილისის მერიაში ბრაილის შრიფტით წერილი. ეს ემსახურებოდა პირველ რიგში უსინათლოთა შესახებ და ბრაილის შრიფტის შესახებ ცნობიერების ამაღლებას. ესეთი აქტივისტი და ამ თემის პოპულარიზაციას. უსინათლოთა კავშირის გამგეობამ გამოაქვეყნა ოფიციალური წერილი, სადაც დაგმო ამ ადამიანის ეს აქტივიზმი. დაადანაშაულა იმაში, რომ ბრაილი არ იცის. ეს კიდევ ერთი საინტერესო თვისება არის კავშირის მესვეურების და აი ამ ლიდერების, რომ ისინი ყველანაირად ცდილობენ თუ არ იზიარებენ შენ აზრს, ყველანაირად ცდილობენ შენს დისკრედიტაციას, რომ შენ არ ხარ კვალიფიციური, რომ შენ არ ხარ მომზადებული, არ იცი ეს, არ იცი ის. საინტერესოა, რატომ არის რომ ამ 20 წლის განმავლობაში ვერ გამოზარდეს განათლებული კადრები, თუნდაც, რომლებიც მათი სტანდარტებით დაკმაყოფილებენ მათ სტანდარტებს, ყველაფრის ცოდნის და ესე ვთქვათ ექსპერტობის მათეულ სტანდარტს. ან იმას რომ თანამდებობა გინდა, ან იმას რომ ვიღაცის ქშურს პიროვნებებზე გადააქვთ მოკლედ კრიტიკა. ეგრევე. ასევე გავიხსენებ აი ხელმოწერის საკითხს, როდესაც კრიტიკულად ვაფასებდით, რომ იქ კანონში ეწერეს, კანონში არა, საკანონმდებლო წინადადებაში და საკანონმდებლო ინიციატივაში წერია, რომ უსინათლოს აქვს უფლება დამოუკიდებლად მესამე პირზე გადანდობის გარეშე მოაწეროს ხელი, თუ კანონით ამ მხარეთა შეთანხმებით სხვა რამ არ არის გათვალისწინებული. ნებისმიერ სხვა მხარეს შეიძლება რომ ყურში ხელი მომკიდოს და მითხრას მე შენ ხელმოწერას არ ვენდობი, ამიტომ მომიყვანე მოწმე, ან წავიდეთ ნოტარიუსთან და ისე მოვაწეროთ ხელი. ფაქტობრივად ამ კანონის ხიბლი რაც არის, რომ უსინათლოებს უნდა მისცეს უფლება და შესაბამისად ყველა დანარჩენი უნდა დაავალდებულოს, რომ მიიღოს უსინათლოს მიერ დამოუკიდებლად შესრულებული ხელმოწერა. ამ წინადადებით, ამ თუ ნაწილით ფაქტობრივად იკარგება. ასევე ვითხოვდით, რომ რაღაცნაირად დაზღვეულიყო ის ამბავი, რომ დღეს მაგალითად როცა მოითხოვება, ამ კანონით დღესდღეობით მოითხოვება, რომ ნოტარიუსთან დაამოწმოს უსინათლო ბეჭედი. ბეჭედი და ხელმოწერა, რომლის საფუძველზეც დაიწერება შემდეგ უნდა დამზადდეს ბეჭედი, ფაქსიმილი.
ფაქსიმილე დღეს რომ დაამოწმო ნოტარიუსთან, ნოტარიუსი გთხოვს რომ გარკვევით დაუწეროს სახელი და გვარი, ერთი ზომის ასონიშნებით, არ ვიცი, აი გარკვევით, რასაც ძალიან ბევრი უსინათლო ვერ შეძლებს. იმიტომ რომ ზოგი არის ასაკოვანი, ზოგს შეიძლება აქვს ცერებრული დამბლა, ან პარკინსონი, ან სხვა რაიმე თანხლები დაავადება, ან თუნდაც შეიძლება კიდური არ ქონეს, ან სხვა რაიმე მიზეზით ვერ შეძლოს ესე გარკვევით თავისი სახელის და გვარის დაწერა. რატომ უნდა იყოს რომ ამის გამო, რატომ უნდა არ ვენინებდნენ უსინათლოს მთელი ცხოვრება მოწმეებთან? ამის წინააღმდეგიც იყო ზუსტად რევაზ მაისურაძე, ის ემხრობოდა კანონის ნებისმიერ ვერსიას და მოითხოვდა რომ რაც შეიძლება სწრაფად მიეღოთ ეს კანონი. ჩვენ აი ამ კრიტიკას ვაჟღერედით ჯერ კიდევ 2020 წლის 14 თებერვალს მათ შორის პარლამენტის შეხვედრაზე, რომელზეც უამრავი მოწმე ყავს, მათ შორის სახალხო დამცველის წარმომადგენელი. და აი ამ კონსტრუქციულ კრიტიკას ჩვენ არ ვამოვდით, რომ კანონი არ გვინდა. მაგრამ პარლამენტმა დაიკავა გაბუტული ბავშვის პოზიცია, რომ თუ ისე არ გინდათ როგორც მე დავწერე, მაშინ სულ არ გავაკეთებ. და იმის მაგივრად უსინათლოთა კავშირის მაშინდელ თავმჯდომარეს, რომელიც ასევე ესწრებოდა რევაზ მაისურაძეს, იმის მაგივრად რომ ეთქვა, რომ იქნებ რაიმე აზრიანს ამბობს ეს ხალხი მთლად უაზრო არ არის, რასაც ამბობენ და განვიხილოთ ეს შემოთავაზებები. ამის ნაცვლად მან დაგვაბრალა ჩვენ აქტივისტებს, ახალგაზრდებს, რომ თურმე ჩვენ არ გვინდოდა ამ კანონის მიღება და ჩვენ არ მივაღებინეთ ეს კანონი. ახაც იგივეს გვაბრალებს. ამ დროს სახელმწიფო იბნება. სახელმწიფო ჩვენ უბრალოდ კი არ იბნება, სახელმწიფო ირჩევს ყველაზე უფრო კომფორტულ გზას, რომელზეც თავაზობს კავშირი ყოველთვის. ანუ სახელმწიფო პოლიტიკის სრული ტაშის დაკვრა და მხარდაჭერა. სრული. და სახელმწიფო რას ამბობს, რომ ესენი არიან უმრავლესობაში, ანუ კავშირი წარმოადგენს უმრავლესობას და თქვენ ხართ უმცირესობა. ამიტომ თქვენ რაც არ უნდა თქვათ და რაც არ უნდა არგუმენტები მოგვიტანოთ, რაც არ უნდა თქვენი ნათქვამი იმ დანარჩენ უმრავლესობას კი არ აზარალებდეს, არამედ პირიქით მათთვისაც კარგი იყოს, ჩვენ მაინც იმათ აზრს გავითვალისწინებთ. ეხლა მე როგორც უკვე ზემოთ აღწერე, პრინციპში უსინათლოთა კავშირი ვერ წარმოადგენს და ვერ ასახავს იმ 3,000 ადამიანის აზრს. არაფერში არ ასახავს. იმიტომ რომ არ არის დემოკრატიული პროცესი. მაგრამ და სახელმწიფო ამას მაინც ეძახის უმრავლესობას. და ძალიან საინტერესო რომ დღეს აი ამ მოშიმშილეები როდესაც ითხოვენ სახელმწიფოსგან რეაგირებას, ის ამბობს რომ ეს არის NGO, არასამთავრობო ორგანიზაცია და ჩვენ მის საქმიანობაში ვერ ჩავერევით. ანუ ორმაგი სტანდარტია. ერთის მხრივ ვამბობთ რომ კავშირი არის უმრავლესობა, კავშირის აზრს ვითვალისწინებთ ყველაფერში, სახელმწიფოს პოზიციას ვამბობ. და ფაქტობრივად მონოპოლია მისცა კავშირს უსინათლოებთან დაკავშირებული საკითხების აზრზე და აზრის დაფიქსირებაზე. და ამის მიუხედავად, ანუ კავშირს მიიჩნევს რიგით წევრებსა და სახელმწიფოს შორის, უსინათლოებსა და სახელმწიფოს შორის შუამავლად. და ამის მიუხედავად არ უნდა 1 გრამი პასუხისმგებლობის აღება იმაზე, როდესაც უსინათლოთა კავშირის შიგნით, ამხელა ორგანიზაციის შიგნით, რომელსაც ასეულობით 1000 ლარით აფინანსებს ყოველწლიურად სხვადასხვა მექანიზმით, არ უნდა რომ არანაირი პასუხისმგებლობა აიღოს იმაზე, რომ იქ რო ადამიანები იჩაგრებიან, ეს ადამიანები დაიცვას. ძალიან კომფორტული პოზიცია. ეხლა რაც შეეხება ზუსტად კავშირში ხშირად გვეუბნებიან თუ არ მოგწონთ წადით. სამწუხაროდ ხა სხვა არაშიშიმო საზოგადოებისგან განსხვავებით, ჩვენ ვიხილეთ ძალიან ბევრ არასამთავრობოში, რომ თქვათ იქ აზრები გაიყო და რაღაც ნაწილი ადამიანების წამოვიდა იქიდან და შექმნეს თავიანთი ორგანიზაცია. მაგრამ საქმე ის გახლავთ, რომ სამწუხაროდ ჩვენს თემში ჩვენ არ გვაქვს ის ადამიანური რესურსი, ის უნარები, ის სოციალური კავშირები, კაპიტალი, ავტორიტეტი სამწუხაროდ, იმიტომ რომ შიშიმო პირს მაინც ხელველი საზოგადოება უყურებს ზემოდან. ნამდვილად უყურებს ზემოდან. ამის გამო ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება რომ ესე გამოვიდეთ კავშირიდან, უარი ვთქვათ ყველა იმ რესურსზე, მათ აქვთ როგორც მე ვთქვი, ოფისები რეგიონებში, თანამშრომლები, რომლებსაც შეუძლიათ რომ იმუშაონ ხალხთან, ანუ აქვთ სპეციალურად გამოყოფილი დრო კვირაში, ვთქვათ 40 საათი, შეუძლიათ რომ ხალხთან იმუშაონ, ან თუნდაც 30 საათი. არ გვაქვს სტაბილური დაფინანსება, ხო, და სტაბილური შემოსავალი, რომელიც აქვს კავშირს. და ამ პირობებში ჩვენ რო გავიდეთ და არაფრიდან დავიწყოთ ორგანიზაცია,
და შევიდეთ მათთან კონკურენციაში. ეს არის წარმოუდგენელი, ეს ძალიან დიდი უთანასწორობა. და სხვათა შორის ჩვენ ძალიან ბევრ ჩვენგანს აქვს მსგავსი მცირე ორგანიზაციები და რაც შეგვიძლია ვაკეთებთ. თუმცა მერე ჩვენ გვეძახის ზუსტად ის კავშირი ერთკაციან NGO-ებს ჭყალებში და ზუსტად ის კავშირი ჩვენ გვიპირისპირდება და ჩვენს ნათქვამს უსვამს ხაზს. არც ერთ სხვა არასამთავრობოსთან მიმართებაში მე ესეთი რამე არ მინახავს, რომ აი ესე თავისი წრეებიდან წამოსულ ხალხს და მათ მიერ წამოწეულ პრობლემებს ხაზს უსვამდნენ და ამბობდნენ, რომ ეს არ არის მნიშვნელოვანი და ამათ არ უსმინოთ. სხვათა შორის ძალიან საინტერესო და ნიშანდობლივია ის საკითხიც, ხო, თუ რა საკითხებს ლობირებს უსინათლოთა კავშირი. ხო, მაგალითად, ეხლა ესეთი წამოწყება აქვთ, რომ გაიზარდოს ბარიერი, ანუ მინიმალური დაუბეგრავე მინიმუმის. როგორც ვიცით, შემოპირები თავისუფლებია საშემოსავლო წელიწადში 6000 ლარის ფარგლებში. ეს არ არის ცუდი ინიციატივა, რომ ეს გაიზარდოს, თქვა 12000-მდე, ან სხვა 10000-მდე, არ ვიცი. ნებისმიერი თანხით გაიზარდოს. ძალიან კარგი იქნება, მაგრამ ეს ინიციატივა მოახდენს ისევ უსინათლოების ალბათ რამდენიმე პროცენტზე. იმიტომ რომ ძალიან ცოტა უსინათლო თუა დასაქმებული ისეთ მაღალანაზღაურებად პოზიციებზე, რომლებიც ითვალისწინებს თვეში 500 ლარზე მექანებისთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი და გაცილებით უფრო სასარგებლო იქნებოდა მაგალითად დასაქმების კვოტირების შემოღება, სავალდებულო კვოტირების და ამაზე ლობირება. კავშირმა ასევე მაგალითად ერთს ნამდვილად ტყუილს ვერ ვიტყვი და აუქს ვერ ვიტყვი. როდესაც დავიწყეთ რამდენიმე ადამიანმა 2021 წლის დასაწყისში ხელმოწერების შეგროვება სოციალური პაკეტის გაზრდასთან დაკავშირებით, უსინათლოთა კავშირმა შეგვიგროვა ყველაზე მეტი ხელმოწერა და მე მგონი ის პეტიცია სამთავრობო პორტალზე, აი აზარტული თამაშების დარეგულირების პეტიციის შემდეგ იყო ერთ-ერთი ყველაზე მრავალ ხელმოწერებიანი. ნამდვილად ასე იყო. ამით იმის თქმა მინდა, რომ კავშირს ნამდვილად აქვს იმის რესურსი, რომ ცვლილებები მოახდინოს სურვილის რაც შეეხება უკვე მოშიმშილეებს, იმას თუ რის გამო ეს ადამიანები სამსახურიდან. სხვადასხვა მიზეზებით არიან გათავისუფლებულები. მაგალითად, გიორგი ენუქიძე იყო უსინათლოთა კავშირის თავმჯდომარის მოადგილე 2020 წლის სექტემბრიდან. თავმჯდომარე მის გაათავისუფლა წესდების დარღვევით. იმიტომ რომ მან ჯერ მას შეუჩერა უფლება მოსილების, რაც წესდებით არ არის გაწერილი როგორც ასეთი. და თვენახევარი ადამიანი ხელფასის გარეშე იყო ჰაერში გამოკიდებული. შემდეგ ის ყრილობამ გადაირჩია. კი არა და მოხსნა ეს უფლება მოსილება საბოლოოდ. ცირავე ფუაძე იყო კულტურის ცენტრის ხელმძღვანელი. საინტერესო არის, რომ ეს კულტურის ცენტრი არის დაფუძნებული უსინათლოთა კავშირის მიერ. ეს არის ასევე AIB, არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირი, რომელიც დააფუძნა უსინათლოთა კავშირმა. მე როდესაც 2017 წელს ერთ-ერთ შეხვედრაზე ეს ეხებოდა მაშინ ზაზა მარტიაშვილი, დღეს გამგეობის წევრი უსინათლოთა კავშირისა იყო, თბილისის მერთან არსებული საბჭოს წევრი. ზაზა მარტიაშვილმა გაამართა შეხვედრა უსინათლოებთან. მათ შორის იქ ესწრებოდა იმდროინდელი თავმჯდომარე რევაზ მაისურაძე და ასევე ვიყავი მე. და მე მაშინ რაღაცასთან დაკავშირებით თქვი, რომ კავშირი არის გარკვეულწილად სახელმწიფო სერვისის მიმწოდებელი ორგანიზაცია, რადგან სახელმწიფოსგან იღებს დაფინანსებას. რას ამბობო? მაშინ მითხრა რევაზ მაისურაძემ, ძალიან გააპროტესტა ეს ამბავი. შენ თუ გულისხმობ კულტურის ცენტრს, კულტურის ცენტრი არის ცალკე დამოუკიდებელი ორგანიზაციაო. ჩვენ ის მხოლოდ დავაფუძნეთო და ვაძლევთ გრანტს. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ის არც თუ ისე დამოუკიდებელი ორგანიზაცია არის კავშირისგან, იმიტომ რომ კავშირის გამგეობას შეუძლია კულტურის ცენტრის ხელმძღვანელის სამსახურიდან გათავისუფლება, რაც მან გააკეთა კიდეც. წლების განმავლობაში კულტურის ცენტრის ხელმძღვანელი იღებდა მხოლოდ მადლობებს კავშირისგან. შემდეგ იყო გარკვეული დაპირისპირება იმასთან დაკავშირებით, რომ პანდემიის დროს კულტურის სამინისტრომ შეუწყვიტა, კი არა და შეუმცირა დაფინანსება კულტურის ცენტრს
და იქ ადამიანები ხელფასების გარეშე რჩებოდნენ და ასე შემდეგ და დირექტორი მოითხოვდა გრანტის გაზრდას, დაფინანსების გაზრდას უსინათლოთა კავშირისგან. ამის ფონზე ასე თუ ისე მაინც თანაცხოვრობდნენ. მაშინ არ მისცა კავშირმა არც გაფრთხილება გამგეობამ, არც გაათავისუფლა სამსახურიდან. არამედ დაელოდნენ არჩევნებს, არჩევნების შემდეგ ამ ადამიანმა ცირავებხვაძემ გააკრიტიკა არჩევნების დემოკრატიულობა. ასევე გამოაქვეყნა ჩემი წერილი, რომელიც საკმაოდ კრიტიკული იყო ჟურნალ სინათლეში. და ყოველივე ამის შემდეგ ერთობლიობაში, ასევე ის არ უჭერდა მხარს რეზო მაისურაძის მიერ წამოყენებულ კანდიდატს თავმჯდომარეობის სოფო ხუციშვილს, რომელმაც გაიმარჯვა კიდეც. და ყოველივე ამის ფონზე ის გაათავისუფლეს სამსახურიდან. შემდეგ მისი სოლიდარობის გამოსახატად კულტურის ცენტრის 11 თანამშრომელმა შეწყვიტა სამსახურებში სიარული. მათ მალე გაზდიოდათ შრომითი ხელშეკრულების ვადა. აქვე მინდა განმარტო, რომ შრომის კოდექსის თანახმად, თუ ადამიანი ზედიზედ მუშაობს 30 თვეზე მეტი ვადით, მასთან დადებული შრომითი ხელშეკრულება ითვლება განუსაზღვრელი ვადით, ანუ უვადოდ დადებულ ხელშეკრულებად. შესაბამისად, ფორმალურად ის, რომ მათ ვადა, ანუ მათ ხელშეკრულების ვადა ამოეწურათ, ეს არ ნიშნავს, რომ ისინი შეეძლოთ აესე უბრალოდ არ მიეღოთ სამსახურში. არა ბატონო, ისინი იყვნენ ჩვეულებრივად დასაქმებულები და მათი გაშვება შესაძლებელი იყო მხოლოდ კონკრეტული საფუძვლებით, რომელიც არის კოდექსში ჩამოთვლილი. ამ ადამიანებს, ეს ადამიანები გააფრთხილეს, რომ სამსახურში თუ არ მოხვალთ, გაგიშვებთ, ესენი მივიდნენ ეგრევე სამსახურში, მაგრამ უკვე დახვდათ გათავისუფლების ბრძანებები. ჯერ ბრძანებაც რა საჭიროა მამენტ, თუ ხელშეკრულებას ვადა გაზდის, მაგრამ ალბათ იცოდნენ, რომ შრომითი კოდექსის მიხედვით ფაქტობრივად ამ ვადიან ხელშეკრულებებს არ ჰქონდა ძალა, ანუ ეს ითვლება უვადოდ, რადგან ამ ადამიანების დიდი ნაწილი, რა თქმა უნდა, მუშაობდა 30 თვეზე მეტი ვადით იქ. და ეს ადამიანებიც შესაბამისად, მათგან ლელა ვეფხვაძე არის კიდევ ერთი მოშიმშილე და 16 დღეა უკვე შიმშილობს. ცირავ ვეფხვაძესთან და გიორგი ენუქიძესთან ერთად. სასამართლო საქმეები. გიორგი ენუქიძის საქმემ უკვე მოიარა 2 ინსტანცია. და ახლა შეიტანენ უზენაეს სასამართლოში საჩივარს. ხოლო ცირავ ვეფხვაძის საქმე და ასევე 11 თანამშრომლის საქმე ჯერ კიდევ არ არის განხილული. ერთ საქმე ჩანიშნულია 21 საქმის განხილვა 23 აგვისტოსთვის არის ჩანიშნული, ხოლო მეორე საქმეზე არც არავინ არ იცის როდის იქნება სხდომა. წარმოიდგინეთ, რომ აი შიმშილობა მიმდინარეობს და სასამართლოს სხდომაც კი არ გვაქვს. როდის იზეიმებს სამართალი და როდის ჭამს ბჭყალებში პურს, კაცმა არ იცის. მართლა ურმით კი არა, არ ვიცი, კუსავით დადის სასამართლო და სამართალი სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ ასევე გვაქვს პროკურატურაში საჩივრები. დავიწყოთ იმით, რომ პროკურატურას თაროზე აქვს შემოდებული 2006 წლის დროინდელი საჩივარი, რომელიც დაწერა კახა გლოველმა, რომელიც მაშინ იყო სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე. და დღემდე ძიებაშია, არც იქით არის, არც აქეთ ეს საქმე. ამასთან კავშირის წინააღმდეგ წელს შევიდა 2 თუ 3 საჩივარი, ზუსტად არ ვიცი. ერთი არის გიორგი ენუქიძის საჩივარი, რომელიც როგორც მოადგილე ამბობს, რომ ყოფილი მოადგილე ამბობს, რომ მას აქვს გარკვეული დოკუმენტები კავშირში მიმდინარე კორუფციულ სქემებთან დაკავშირებით, კერძოდ ქონების საბაზროზე დაბალ ფასად გასხვისების და გაქირავების შემთხვევები. ისე მინდა ვთქვა, რომ ეს ამბები წლების განმავლობაში მესმოდა, მაგრამ რადგან არ მაქვს მტკიცებულება, ამ ეტაპზე მე ვერ დავადანაშაულებ კონკრეტულ ორგანიზაციას, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ რამდენიმე გამგეობის სხდომას რო დავესწარი, რამდენჯერაც დავესწარი, იმენჯერ სულ იყო ლაპარაკი გავყიდოთ რაღაც ქონების გაყიდვაზე, ასევე იმაზე, რომ არ იხდიან დავალიანებას, მოიჯარეები თუ მოქირავნეები და არ ვიცი, ესეთი ამბები გვესმის მესმოდა სულ. ხოლო კიდევ ერთი საჩივარი, კერა და 2 შეიტანა ცირავ ვეფხვაძემ
და კიდევ ერთი შევიდა ანუ რამდენიმე ათეული ადამიანის ხელმოწერით პროკურატურაში. არც ერთი ეს ამ საჩივართაგან, ანუ ყველა არის ესე ძიებაში ჰაერში გამოკიდებული და ამ შიმშილობის ფონზეც კი პროკურატურამ არ აუჩქარა ნაბიჯს და ართვის საჭიროდ, რომ ეს საქმეები მაინც გამოიძიოს. აქ არის ორი შესაძლო ვარიანტი. ერთი რომ ბჭყალებში ინვალიდების დაჭერის ერიდებათ და გარკვეულწილად იმუნიტეტს აძლევენ დანაშაულთან მიმართებაში. ანუ რაღაცა შეცოდების მომენტი. ან მეორე და არ ვიცი რომელია უარესი, ან მეორე რომ კავშირის არაფორმალურ მმართველობას ყავს სადღაც ვიღაც. არც ერთის დაჯერება არ მინდა და ძალიან ვთხოვ პროკურატურას რომ გამოიძიონ ეს საქმეები. ასევე უსინათოთა კავშირმაც შეიტანა საჩივარი ცირა ვებხვაძის წინააღმდეგ პროკურატურაში. ამ საქმეზე ცირა ვებხვაძე დაიბარეს, გამოიკითხა ის როგორც მოწმე და ამაზე საგამოძიებო მოქმედებები შეჩერდა. გამომძიებელმა ზეპირის საუბრით უთხრა, რომ შენს წინააღმდეგ არანაირი მტკიცებულებები არ არის და არაფერი არ ხდება. ახლა რომ შიმშილობენ, გამგეობამ მოთხოვა და უთხრა ცირა ვებხვაძეს, რომ მის სამსახურში დაბრუნების საკითხს განიხილავდნენ, თუ კი ის მიუტანდა ცნობას, რომ პროკურატურას მის წინააღმდეგ არაფერი აქვს. ასეთი ცნობა იურისტებმა მიუტანეს თავმჯდომარეს. ანუ ცნობაში წერია, რომ მის წინააღმდეგ არ მიმდინარეობს დევნა. ამ ცნობით სამწუხაროდ თავმჯდომარე არ კმაყოფილდება. ის ამბობს, რომ დევნა არ ნიშნავს ძიებას და ასე შემდეგ. მაგრამ პრობლემა არის ის, რომ მასე ძიებაში შეიძლება პირობითად ჩემი სახელიც ფიგურირებდეს როგორც მოწმის. და მეც შეიძლება ნებისმიერ რაიმე საქმეზე როგორც მოწმე დამიბარონ მაგალითად ხვალ პროკურატურაში. ეს არ ნიშნავს, რომ მე რაიმე ტიპის ჩრდილი მადგას. საერთოდაც უდანაშაულობის პრეზუმფცია მეტყველებს, რომ სანამ სასამართლო არ გაამტყუნებს ადამიანს, მანამდე ის უდანაშაულოდ ითვლება, მაგრამ ჩვენი თემი არის პატარა თემი, ჩაკეტილი და კონსერვატიული თემი და იქ უკვე ის, რომ ცირა ვებხვაძის წინააღმდეგ განიხილება საქმე უკვე ეს მის სახელს უყენებს წყალს. ასევე საინტერესოა, რომ მიუხედავად იმისა, რომ კავშირის წინააღმდეგ არის ამდენი საჩივარი თან წლების განმავლობაში შეტანილი, კავშირის ხელმძღვანელობა არც თავმჯდომარე, არც ყოფილი თავმჯდომარე არ თვლიან საჭიროდ, რომ გადადგნენ თვითონ თანამდებობიდან. იმიტომ რომ ისინი როგორც ხელმძღვანელები აგებენ, რა თქმა უნდა, პასუხს იმაზე, რაც კავშირში ხდება და ეხლა ის საჩივრები არ იქნება კავშირის რიგითი წევრების და დამლაგებლების წინააღმდეგ, დიდი ალბათობით. ისინი იქნებიან ხელმძღვანელობის წინააღმდეგ, საბოლოო ჯამში. ხო. მოკლედ, პრობლემა არის კიდევ ის, რომ თვითონ თავმჯდომარემ გვითხრა წინა კვირას სოფო ხუციშვილმა პარასკევს, როდესაც შევედით მოლაპარაკებებზე, გვითხრა, რომ ეს ყველა საქმე არის გაერთიანებული ერთ საქმეში, ყველა ეს საჩივარი. შესაბამისად, იქ გამოკვეთა, რომ კონკრეტულად ცირა ვებხვაძის საჩივარზე ყველანაირი წარმოება არის შეწყვეტილი, შეუძლებელია. ანუ შეიძლება ეს საქმე ესე 20 წელი გრძელდებოდეს და ცირა ვებხვაძის აღდგენაზე არც იფიქრონ ამ ლოგიკით. საერთოდ ძალიან საინტერესოა, რომ 16 დღეა შიმშილობენ და არანაირ კომპრომისზე უსიათოთა კავშირი არ მიდის, საერთოდ არანაირზე. და ფაქტობრივად ითხოვენ უბრალოდ ამ ადამიანებისგან უპირობოდ, რომ შეწყვიტონ შიმშილობა. მიუხედავად იმისა, რომ ამ ადამიანებმა უკვე იმ ხელაფასი გადაიხადეს, რისკავენ და წირავენ თავიანთ ჯანმრთელობას და სიცოცხლეს და ამხელა ამბავი აიწია პრესაში, საჯაროდ და ასე შემდეგ. კავშირი მაინც კომპრომისს ეძახის, რომ მარტო ერთმა მხარემ უნდა დათმოს ყველაფერი და მეორე მხარემ არ უნდა დათმოს არაფერი, რაც არის ყოვლად მიუღებელი. ასევე ძალიან საინტერესოა მოშიმშილეებმა, ანუ 29 ივნისის შემდეგ ისინი შიმშილობენ და მათ დაწერეს 3 მოთხოვნა, რომელთაგან პირველი წერით და მიმართეს ამ მოთხოვნებით გამგეობას, კავშირის გამგეობას. ამ მოთხოვნებიდან პირველივე მოთხოვნაში წერია: უპირობოდ დაბრუნდნენ სამსახურში, აღდგენილ იქნენ უსამართლოდ და უკანონოდ გათავისუფლებულები. ანუ ყველა უკანონოდ და უსამართლოდ გათავისუფლებული ადამიანი. კავშირმა 1 ივლისს გამგეობის სახელით მიწერა დოკუმენტი, პასუხი.
ქალბატონ ლელა ვეფხვაძეს, ქალბატონ ცილა ვეფხვაძეს და ბატონ გიორგი ენუქიძეს თქვენი მოთხოვნების შესაბამისად პასუხად გაცნობებთ შემდეგს. პირველი, შეგიძლიათ უპირობოდ დაბრუნდეთ თქვენს სამსახურებში. წარმოიდგინეთ, ანუ გამოდიოდა რომ ყველას შეუძლია დაბრუნდეს. რომ ეკითხა გიორგი ენუქიძემ და ცილა ვეფხვაძემ ეს ჩვენს გვეხება თუ არაო, თავმჯდომარემ ზეპირად უთხრა, უი, პაიფცემულო თქვენ არ გეხებათ, შემეშალა. მაგრამ არც იმ დღეს ანუ პირველი ივლის არ გამოასწორეს და არ გადასცეს გასწორებული დოკუმენტი. არც 4 ივლისს სასამართლოზე სააპელაციო სასამართლოს ხდომაზე არ მიუტანა მოსამართლეს თქვათ ჩასწორებული დოკუმენტი და არ უთხრა რომ ეს არის უფრო ახალი და მას შესაძამე უპირატესი ძალის მქონე ანუ ისა მორიგების თქვათ პროექტი. უბრალოდ ესე აპროტესტებდნენ სასამართლოს მიერ ამ დოკუმენტის წერილობით მტკიცებულებად დართვას. არა და ის არის რა თქმა უნდა მტკიცებულება წერილობით. ასეთი ტიპის ძალიან ბევრი შეცდომა აქვთ დაშვებული სამწუხაროდ. როდესაც ჩვენ მიგვითითებენ კვალიფიკაციაზე, ხო, მინდა კიდევ თქვა, რომ აი ამ პირდაპირი წესით არჩევასთან დაკავშირებით თავმჯდომარის მე რევაზ მაისურაძე უამრავი არგუმენტი წამომიყენა თუ რატომ არ შეიძლება ეს და ერთ-ერთი იყო რომ მაინც არაფერი შეიცვლება, შედეგები იქნება იგივე. მე ვთქვი თუ შედეგები იქნება იგივე, მაშინ რატომ არის იმხელა პრობლემა? მივიღოთ მაშინ ეს ცვლილება. მაგრამ იქვე იმავე როცა დამთავრდა კომისიის ხდომა, მითხრა კი, მაგრამ რა შვებიო? მაგალითად ბათუმელმა რომ მოინდომოს თავმჯდომარეობაო. ბინა როგორ უნდა ვუქირავოთო? მე ვთქვი ჯერ ერთი ადამიანი არის დასრული იმანიცის თქვა თავმჯდომარის ხელფასი რამდენია და თვითონ განსაზღვრავს იქნება აქვს ბინა თბილისში ან ნათესავი ყავს ან იქნებ ყიდულობს ბინას ან იქნებ გირაობს ან ქირაობს არ ვიცი ჩვენ ახლა მაგალითად ერთ-ერთი სამსახურის უფროსი ყავს რომელიც თბილისში არ ცხოვრობდა მაგრამ ერთი წლის წინ უფრო გვიან ნახევარი წლის წინ როცა ის დასაქმდა მას უქირავა მერიამ თბილისის მერიამ ბინა ანუ შესაძლებელი ყოფილა რომ ესეც მომხდარიყო ელენე გელოვანზე მაქვს საუბარი კი ბატონო შესაბამისად ესეც შეიძლებოდა და შემდეგ როდესაც მე ეს ბატონ რევაზ მაისურაძეს შევახსენე მან მითხრა შენ ზედმეტად ნიჭიერი ნუ ხარ ყველაფერი ნუ გახსოვსო ხო მათ შორის რაც თავარი კიდევ ერთი ხო აი კომპეტენციაზე დავიწყე ლაპარაკი და ის მეუბნებოდა რომ ჩემ მიერ შემოთავაზებულ პროექტს რეესტრი უბრალოდ არ დაარეგისტრირებს. რატომ? იმიტომ რომ ჩემს პროექტში ეწერა რომ ეს თავმჯდომარის არჩევა უნდა მომხდარიყო ფილიალებში. ფილიალების კრებებზე. რა თქმა უნდა ერთ დღეს, მაგრამ სხვადასხვა ადგილას გაიმართებოდა ეს არჩევნები. წევრები ანუ ბიულეტენებს ჩააგდებდნენ, მისცემდნენ ხმას, ის ხმები დაითვლებოდა ადგილებზე, როგორც არის ახლაც, როგორც ირჩევენ ფილიალების თავმჯდომარებს და დელეგატებს. დაითვლებოდა ადგილზე, აისახებოდა ოქმში და შემდეგ დელეგატებს ასევე მინდა მივმართო, რომ მათი უფლებამოსილება ამ ინიციატივით არანაირად არ ილახება, იმიტომ რომ ხმის მიცემა ისევე შეეძლებათ, ოღონდ ყველა წევრთან ერთად, თავმჯდომარისთვის. გამგეობის არჩევა ისევ შეეძლებათ წესდებაში ცვლილების შეტანა, ყველა ის ფუნქციას, ფინანსური ზედამხედველობა, საქმიანობის ანგარიშის დამტკიცება, ყველაფერი ის დანარჩენი რაც არსებობს. ორგანიზაციის ლიკვიდაცია, რეორგანიზაცია, რა ვიცი, კავშირიდან წევრების გარიცხვა და ასე შემდეგ, ყველაფერი. და ამ დელეგატებთან ერთად და ეს დელეგატები, კიდევ ხო, რა იქნებოდა თქვა ფუნქცია, იმის გააჟღერებდნენ უბრალოდ ამ ხმებს ყრილობაზე, ანუ ამ ფილიალის კრებების თავზე, თქვა, ერთი თვის თავზე ან ორი თვის თავზე ჩატარდებოდა ყრილობა, სადაც სიტყვაზე ქუთაისის ფილიალის დელეგატი გამოვიდა და იტყო და წაიკითხა და ოქმს, რომ ჩვენს ფილიალში 5 კანდიდატიდან ხმები გადანაწილდა ესე. A კანდიდატმა მიიღო 20 ხმა, B კანდიდატმა მიიღო 25 ხმა, G კანდიდატმა მიიღო 15 ხმა და ასე შემდეგ. მერე ეს ხმები შეჯამდება და გამოვლინდება, გამოცხადდება გამარჯვებული. აი ეს იყო ჩემი ინიციატივა და რევაზ მაისურაძე ამბობდა, რომ ამას არ დაგირეგისტრირებს ის რეესტრიო. ძალიან ვეწვალე უამრავ იურისტთან გავიარე კონსულტაცია და ყველა მითხრა ეს არ უნდა იყოს არანაირი პრობლემა. მთავარია ორგანიზაცია ამაზე შეთანხმდეს. ასევე მიმართე რეესტრს წერილობითი კითხვით და მათ წერილობით მიპასუხეს, რომ კი შესაძლებელი არის მსგავსი წესდების დარეგისტრირება.
თუ სხვა მხრივ, რა თქმა უნდა, სხვა ნორმებს ის არ შეეწინააღმდეგება თვითონ ამ წესდების და თუ ესე ვთქვათ, ყრილობა ამას დაამტკიცებს. და როდესაც მე ჩემი ფილიალის კრებაზე მოვინდომე, რომ აი ეს დოკუმენტი წაგვეკითხა, რევაზ მაისურაძემ არ მომცა ამის შესაძლებლობა და გამაჩერა. იმიტომ რომ მას უნდოდა რომ ეჩვენებინა ყველასთვის, რომ მე ვარ არაკომპეტენტური, უცოდინარი, რას ვლაპარაკობ არ ვიცი პირობითად და აი ეს დამოკიდებულება გამოსჭიოდა ყოველთვის. რაც არის ჩემთვის ძალიან სამწუხარო და აღმაშფოთებელი. ასევე. ხო და აი ზუსტად კომპეტენციაზე რო საუბრობენ თქო, აი ამის მაგალითად მინდოდა მომეყვანა ეს სიტუაციები. ძალიან საინტერესოა ასევე საერთოდ დამოკიდებულება დღეს რა პოსტები იწერება, რომ პიროვნებებზე გადადიან სამწუხაროდ კავშირის ადმინისტრაციის თანამშრომლები. პირადი ცხოვრების ამსახველი კადრებიც რომ მქონდეთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად გამოაქვეყნებდნენ. თავმჯდომარემ კავშირის მე დამბლოკა Facebook-ზე. ეხლა ძალიან მეწვრილმანეობად ჟღერს მე რომ ამას ვაჟღერებ, მაგრამ თავიდან ვიფიქრე, ალბათ არ უნდა განსხვავებული აზრის მოსმენა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ მისხალ უყვებიან ყველაფერს. უბრალოდ ეს იმიტომ გააკეთა, რომ ალბათ არ უნდა რომ თავისმა ნაცნობებმა ნახონ თუ რა ხდება კავშირში. მინდა ვთქვა, რომ ამ წლების განმავლობაში, რაც მე მეგობრებში მყავდა, ერთი პოსტი არ დაუწერია, ერთი სტატია, ერთი გადაცემა არ გაუკეთებია ინტერვიუ შიშიმ თემატიკაზე. და თავმჯდომარეობამდე ხომ მით უმეტეს. ერთი წელიც არ არის რაც თავმჯდომარეა, მანამდე არანაირ აქტივიზმში ჩართული არ ყოფილა. ეს არის რეალობა. ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ მეტყველებს მიდგომებზე. საინტერესოა, რომ ზუსტად 4 საათზე მიდიან სამსახურიდან ყველანი, მიუხედავად იმისა, რომ მართლაც საგანგებო მდგომარეობა შეიძლება ითქვას, ამდენი მოშიმშილეები არიან, ჟურნალისტები მიდიმოდიან, მაინც ჩვეულ რუტინას მიყვებიან ვითომც არაფერი. ეს მთელი დამოკიდებულება და ეს მთელი სიტუაცია არის ის, რაც ხდება დღეს კავშირში. და რაც არის ძალიან სამწუხარო, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იმიტომ, რომ კავშირს რეალურად აქვს სერიოზული მექანიზმები და რესურსი იმისთვის, რომ გააკეთოს ძალიან კარგი საქმე და ძალიან ბევრი. ჩვენი მცირე არასამთავრობოებისგან განსხვავებით, მაგალითი მინდა მოვიყვანო, უბრალოდ მე ვარ შიშიმ ქალთა ეროვნული ქსელის გამგეობის წევრი და ეს ქსელი წლებია ლობირებს, რომ ერთი პატარა ოთახი მაინც გამოუყონ, რომ მივიღოთ პოტენციური წევრები, გავესაუბროთ ჟურნალისტებს, ბენეფიციარებს, ადამიანები დავაკვალიანოთ, შევხვდეთ და ამდენი წელი ეს მოთხოვნა არის უშედეგო. და გავიხსენოთ ცოდნის კაფეს წნორში, რა რესურსი, როგორი ვიდეო მონტაჟის კამპანიების უნარები აქვთ იმ ადამიანებს და რამდენი წელი იმუშავეს მათ მხოლოდ იმისთვის, რომ ცოდნის კაფესთვის შეეგროვებინათ თანხა, რომ ქონოდათ შენობა და ქონოდათ თავისი ადგილსამყოფელი. ამიტომ, როდესაც ჩვენ გვეუბნებიან, წადით სადაც გინდათ, ეს არის ყოველად უსამართლო, ასევე და ყოველად მიუღებელი და გაუაზრებელი ამბავი, იმიტომ რომ ჩვენს შეგვიძლია ზუსტად რო ვიყოთ დემოკრატიულად და ისე ჩართულები, როგორც გვაქვს ამის უფლება, რომელსაც ამჯერად გვართმევენ რატომღაც. გაცილებით უფრო მეტის გაკეთება შეეძლებოდა ამ ორგანიზაციას. აი ძალიან საინტერესოა და აი მართლა ბევრ რამეზე მეტყველებს. უსიათოთა კავშირს ციხისძირში აქვს სასტუმრო დასასვენებელი სახლი მეგობრობა. ამ დასასვენებელ სახლში ნომრები ღირს სასწაული ფასები. სხვა ბაზარზე მსგავს ვთქვათ ნომრებთან და სიტუაციებთან შედარებითაც კი, ხო 75 ლარი მაგალითად ერთი დღეღამე. უსინათლოებისთვის ეს არის 45 ლარი დღეღამე უსინათლოსა და მისი თანმხლები ერთი პირისთვის. მე პირადად ქობულეთში დავისვენე შარშან, 3 ვიყავით ჩვენ ოჯახი და 3 ადამიანზე 35 ლარი გადავიხადით დღეღამეში. ოღონდ იგივე პირობები იყო იმ მხრივ, რომ იყო ინტერნეტი, ცხელი და ცივი წყალი, ჩვენი საკუთარი აბაზანა გქონდა. სამზარეულოზე წვდომა, სამზარეულო ჩვენი. და ამასთანავე ზღვასთან გაცილებით უფრო ახლოს იყო ვიდრე ციხისძირის მეგობრობა. მაგრამ
უსინათლოებს და მეც რომ მარტო ხელა ვიყო და მარტო ვცხოვრობდე, მეც ასე ვიქნებოდი. უსინათლოების ძალიან დიდ ნაწილს ურჩევნია იქ დასვენება, იმიტომ რომ იქ გაიზარდნენ, იქ არიან მიჩვეულები, იქ შეიძლება დადიოდნენ მათი მშობლები, ოჯახის წევრები, იქ ახლაც ანუ იცნობენ იმ ადგილს, ახლაც შეიძლება ბევრი ნაცნობი ისვენებდეს ერთდროულად და ფაქტობრივად კავშირის მესვეურები, ლიდერები დღევანდელი აი ამ ემოციებზე შეიძლება ითქვას ვაჭრობენ, რაც ასევე ყოვლად მიუღებელია. მე ალბათ აჯობებს რომ აქ გავჩერდე. მადლობა ყველას ვინც მისმენდით. იმედი მაქვს რომ ნელ-ნელა სხვადასხვა სიტუაცია შეიცვლება. მე პირველ რიგში მინდა თქვა ძალიან სამწუხაროა რომ ამ ფასად ადამიანების 16 დღიანი უკვე შიმშილობის ფასად, მაგრამ მე მიხარია რომ უსინათლოები ვიყავით ერთ-ერთი ყველაზე უჩინარი თემი საზოგადოებაში. ძალიან სამწუხაროა რომ აი ამ ნეგატივზე, ამ ნეგატივის ფონზე გაგვიცნო საზოგადოება. მაგრამ მე მიხარია რომ დისკუსიაც დაიწყო გარკვეულწილად იმაზე რომ გვჭირდება თუ არა ხელჯოხები, გაჩერებების გახმოვანება, ტაქტიკური ბილიკები, შუქნიშნები, ხელმოწერა, თანმხლები პირები, ეს ყველა თემა უკვე აქტიურად განიხილება. რა თქმა უნდა, არჩევნების წესი განიხილება ყველა ფილიალში, ყველა Facebook ჯგუფში, Facebook ჩატებში. ადამიანები, რომლებიც ჯიუტად უარს ამბობდნენ სოციალური ქსელის გამოყენებას, სწავლობენ, იძენენ ამ უნარებს, პრაქტიკას, წერენ პოსტებს, რაც გარკვეულ ანუ რაღაც აქტივიზმი ხდება და სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი ჩემი აზრით, რომ სისტემური ცვლილებები მოხდეს. არა ის, რომ ერთი ადამიანი იქნება თუ არ იქნება იქ, არამედ ის, რომ მოხდეს სისტემური ცვლილებები. სისტემური ცვლილებები ისეთი, რომელიც გააქტიურებს კავშირს. მე ზუსტად იმიტომ მინდა, რომ თავმჯდომარის ვირჩევდეთ პირდაპირ წესით, რომ ყველა კანდიდატს მერე მოუწევს, რომ იაროს ფილიალებში, დაელაპარაკოს კონკურენტ კანდიდატს, რომ ერთდროულად ჩავიდნენ, რომ ადამიანები ცალ-ცალკე არ არბენინონ და ერთ შეხვედრა ჩაატარონ თითო რეგიონში. მოუწევთ ამ ხალხთან დარეკვა, ლაპარაკი, იმათი პრობლემების მოსმენა. ეს არის რისთვისაც უსინათლოთა კავშირი არსებობს, ხო? რომ უსინათლოების საჭიროებები და პრობლემები გაიგოს და დაიწყოს მათი ლობირება. ასევე ურთიერთმხარდაჭერისთვის, გამოცდილების გაზიარებისთვის, ხო? ვინ როგორ ცხოვრობს, არის თუ არა დამოუკიდებელი, რა დამხმარე საშუალებებს იყენებს, როგორ იყენებს, რა პრობლემები ექნება და ასე შემდეგ. ეს არის რას აკეთებენ სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, თუნდაც იგივე ფილიალები. ზუსტად აი ამის გასაცნობად და ერთმანეთში გასაცვლად იქნება შესანიშნავი ზუსტად ეს პირდაპირი არჩევნების წესი. აქ მე დავასრულებ ჩემს ლაივს, ყველას მადლობა და ნახვამდის დაგემშვიდობებით.